ახლა განვიხილოთ ჩემთვის საყვარელი მეოთხე სერია 428, უკანა წამყვანი 2015-იანი BMW, ცოტა გარბენი აქვს დიდი. ხვალე გამოდის ეს აუქციონზე, თუ ვინმეს გინდათ ამ ავტომობილზე თამაში, შემეხმიანეთ TikTok-ის მესენჯერზე, ნომერიც მექნება WhatsApp-ის დატოვებული აღწერაში. ეს ავტომობილი არის უკანა დაზიანებით, შევიდეთ დაახლოებით 3300 დოლარამდე უწერია, რომ ადგილზე გავიდეს. რან დრაივია, იქ ოქება დადის სტატუსით არის. ნახოთ. წინაც აქ დაზიანება კრილოზე პატარა. და უკანა კრილო და სტოპი. დანარჩენი, რასაც უყურებ, ჯერჯერობით კარგად გამოიყურება. არ დამითვალიერებია, არც სალონი მინახია ჯერ რანაირია. ნახოთ. ხო, სავარძლები არ აქვს. ამის იაფად წამოღება კი შეგვიძლია. მანქანა დაქოქილია, როგორც ჩანს ფოტოებში. კობრა კაროკით არის 153 532 მაილი აქვს გარბენი. 2 და 0 ძრავი. ბირკით 14-იანში გაბაჟდება ეს ავტომობილი. ვინც დაინტერესდებით ამ ავტომობილით ან სხვა ავტომობილებით, შემეხმიანეთ, ჩამოგაყვაინებთ კარგ ავტომობილს თქვენთვის სასურველ ბიუჯეტში. დაწერეთ კომენტარებში რა ავტომობილი გინდათ რომ ჩამოვიყვანოთ.